ივანიშვილის პრემიერი კი სახელმწიფო საზღვარს აპატარავებს. ბრატისლავაში ნატოს წინააღმდეგ გამოსვლის გარდა ღარიბაშვილმა კიდევ ერთი სკანდალური განცხადება გააკეთა. პრემიერმა საქართველოს ტერიტორიებს სავარაუდოდ ოკუპირებული რეგიონები გამოაკლო. უსაფრთხოების ფორუმზე ღარიბაშვილმა თქვა, რომ საქართველოს აქვს უშუალო 600 კილომეტრიანი საზღვარი რუსეთთან. სინამდვილეში ოკუპირებული აფხაზეთისა და ცხინვალის შათვლით საზღვრის სიგრძე 900 კილომეტრია. საზოგადოებამ ღარიბაშვილის გათვლებში საგანგაშო ტენდენცია დაინახა. რატი წვერავა მოისმინა განმარტებები? და ერთადერთი წყარო, სადაც წერია, რომ რუსეთს და საქართველოს მთლიან ჯამში აკავშირებთ 600 კილომეტრი, არის რუსეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური ვებგვერდი, თუმცა სინამდვილეში რეალურად ყველა სხვა წყაროში მითითებულია, რომ საქართველოს და რუსეთს ერთმანეთთან აკავშირებთ 900 კილომეტრი. მიუხედავად ამისა, ირაკლი ღარიბაშვილმა ბრატისლავაში გააჟღერა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ საქართველოს რუსეთთან აკავშირებს 600 კილომეტრი. ეს კი ბუნებრივია, არის რუსული დეზინფორმაცია. დღეს კი ეს გზავნილები და რიტორიკა უკვე განავრცო შინაგან საქმეთა მინისტრმა ვახტანგ გომელაურმა, რომელმაც ასევე გაიმეორა ეს ინფორმაცია და სტატისტიკა. ოპოზიციაში უკვე ეჭვი აღარ ეპარებათ, რომ ირაკლი ღარიბაშვილმა ბრატისლავაში საერთაშორისო ტრიბუნალიდან ეს გზავნილები მიზანმიმართულად გააჟღერა. 2012 when we came to power we 2012 წელს, როცა მოვედით ხელისუფლებაში, ჩვენ დავნერგეთ ახალი მიდგომა. ჩვენმა სტრატეგიულ მოთმინებას ვეძახით. საქართველოს აქვს უშუალო საზღვარი 600 კილომეტრიანი რუსეთთან. სინამდვილეში საქართველოს რუსეთთან 900 კილომეტრიანი საზღვარი აქვს. აქედან 300 კილომეტრი ამ დროისთვის ოკუპირებულ და საქართველოს ხელისუფლების მიერ არაკონტროლირებად აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონებს. თუმცა ირაკლი ღარიბაშვილმა საერთაშორისო ტრიბუნა ანტიდასავლურ და პრორუსულ გზავნილებთან ერთად ანტისახელმწიფოებრივი განცხადების გასაკეთებლადაც გამოიყენა და საკუთარ ქვეყანაზე საუბრისას ოკუპირებული ტერიტორიები საერთოდ დაივიწყა. რამდენი კილომეტრიანი ზოლი გვაქვს რუსეთთან? 600 მოვის მინეთ ხო შეიძლება 540 იყოს ან დიდი არის ოკუპირებული ტერიტორიები და ერთიანად საქართველოს საზღვარი ოფიციალურად ოკუპირებულ ტერიტორიებზე აღსაუბროს ჩვენ ეს არის ჩვენი ტერიტორიები რატო ჩვენი ტერიტორია გადავაბაროთ უკასრო აბა რატო გამოკლებთ მთლიანი ოფიციალური საზღვარიზე განაცხადა ბატონმა პრემიერმა ირაკლი ღარიბაშვილის ეს განცხადება შეიძლება შეცდომად შეფასებულიყო, რომ არა ხელისუფლების სხვა მაღალჩინოსნების იდენტური რიტორიკა. პოლიციელის დღისადმი მიწრულ ღონისძიებაზე ვახტანგ გომელაურმა გაიმეორა, რომ საქართველოს რუსეთთან მხოლოდ 600 კილომეტრიანი საზღვარი აკავშირებს. ჩნდება ლოგიკური ვარაუდი, რომ ოცნების მაღალჩინოსნები თავიანთი განცხადებებით სახელმწიფო ტერიტორიებს მიზანმიმართულად აპატარავებენ. რას ნიშნავს 600 კილომეტრი? საქართველო-რუსეთ შორის საზღვარი არის 900 კილომეტრი. 900 კილომეტრი დაახლოებით. შესაბამისად რა არის ნაგულისხმები ამაში, სხვას ვერაფერს ვერ ვიტყვი, ალბათ ესე იგი აფხაზეთისა და სამაჩაბლოს გამოკლებით. ეს იმას ნიშნავს, რომ პრაქტიკულად რა ვიცი, კითხვის ნიშანს ყოვებს, ძალიან დიდ კითხვის ნიშანს, რა დღევანდელი ხელისუფლება აღიარებს იმას, ცალკე რესპუბლიკება აფხაზეთსა და სამაჩაბლოს. ექსპერტებთან ერთად საქართველოს პრემიერთან კითხები აქვთ მართველი პარტიის ოპონენტებსაც. ოპოზიციონერები დარწმუნებული არიან, რომ ღარიბაშვილს რეალური სტატისტიკის შესახებ ინფორმაცია ჰქონდა, თუმცა მათი თქმით პრემიერმა ტრიბუნა შეგნებული ტყუილის ტირაჟირებისთვის გამოიყენა. არის წარმოუდგენელი კატასტროფა, ანუ აღარც თვლის საერთოდ როგორ ჩანს ტერიტორიებს, რომელიც დაფხრობილი აქვს რუსეთს და მე ვფიქრობ, რომ უკვე ყველაფერი იმდენად სააშკარაოა და მიზანმიმართულად აკეთებენ და ქოცნობიერად ადამიანები ძალიან გრძნობიარე სიმებზე მოქმედებენ, რომ მე არ გამიკურდება, რომ რაღაცნაირად ეს შეცდომა არ იყოს და ეს იყოს მიზანმიმართული პროპაგანდის ნაწილი მათ შორის. არ გონია, რომ პრემიერს ვიკიპედიაში წტომა არა აქვს, სადაც ნათლად წერია 894 კილომეტრი საზღვარი რუსეთთან და მისი ეს ციფრი, რომელიც მოიყვანა, კიდევ ერთი შეგნებული მსთარი ინფორმაცია და იმავდროულად გარკვეულწილად აღიარება იმ ოკუპაციის, რომელსაც რუსეთი ახორციელებს საქართველოს წინააღმდეგ. ოპოზიციისგან განსხვავებით ღარიბაშვილის დეზინფორმაციულ განცხადებაში პრობლემას ვერ ხედავენ მმართველი პარტიის წარმომადგენლები. ქართული ოცნების დეპუტატებმა ამ საკითხზე დასმული კითხვა მედიაზე კიდევ ერთი შეტევისთვის გამოიყენეს. 600-ია თუ 900 ზუსტად ციფრი დასაზუსტებელია, მაგრამ თუ კი შეცდომა იყო, განზრახ შეცდომა ხომ არისო რა. საკითხი ამასთან დაკავშირებით ერთადერთ სტრუქტურას ან ერთადერთ
პოლიტიკურ სუბიექტს შეუძლია წამოწიოს, რომელიც განაგებს მათ შორის ტევე ფორმულას. ზუსტად კილომეტრაჟი არ მახსოვს, მაგრამ საზღვარი გვაქვს, რასაკვირველია, ამ საზღვარს თქვენ გინდათ თუ არ გინდათ, ვერ მოაკლდება. შეცდა თუ მიზან მიმართულად მოიტყუა. ამ კითხვაზე პასუხი თავად ღარიბაშვილისგან დღეს ვერ მივიღეთ. მან პოლიციელის დღისადმი მიწვნილი ღონისძიება უკომენტაროდ დატოვა. პრემიერი ხვალ უკვე მოლდოვაში ოფიციალურ ღონისძიებას დაესწრება, რომელზეც ევროპული ქვეყნების ლიდერებიც არიან მიწვეული.